მწერალთა სახლში მწერლისა და პუბლიცისტის რაფიელ გელანტიას წიგნის პრეზენტაცია გაიმართა ამბები კაცისა, რომელიც აფხაზეთში დარჩა, ეძღვნება აფხაზეთის ტრაგიკულ მოვლენებს, საქართველოს შვილებს და აფხაზეთში დარჩენილ ადამიანებს. რაფიელ გელანტია იყო აფხაზეთიდან დევნილი 25 წელი, ცხოვრების ბოლო დღემდე მუშაობდა საქართველოს პარლამენტში. მისი ყველა ფურცელი, ყველა თავი, თუნდაც სარჩევს რო გადავხედოთ, ყველა სახელწოდება რაღაცა დაგაფიქრებს. მთლიანად წიგნის მოცულობა არის 640 გვერდი და მე ვიტყოდი, რომ 640-ვე გვერდი არის აქსიომატური სტილით ნაწერი. ავტორი ისე დამაჯერებლად ყובה სხვადასხვა ისტორიებს ქართულ-აფხაზური ურთიერთობის შესახებ, რომ შენ უნებლიეთ ხდები თანამონაწილე ყველა იმ გადასავლებისა, რომელიც გამოიარა ავტორმა.